გამოჩობილი იყო ქრისტე და წმინდა ოსულო ერთოქნაირმოვილდო ძალო შემი სალემე წოდველი და რომელსაც ამ ჯავრიდა ოსტე მასვაში მაგრამ წოდვის შეძენის სურვილია კიდევ ერთხელ შევახსენებ წმინდა წერილს ადამი შემოქმედა ხატად და მსგავსთათვისაც შექმნა და სამოთხეში ნეტარი ცხოვრება უბოსა მაგრამ სამყაროს გვირგვინა და განდეგილად დადგენილი ადამიანი თავისი ნებით ამ პარტავნებითა და უპასუხებლო ქცევით ღმერთს განუდგა და მასწურით მონობაში არ მოჩდა. ამასთან ერთად დაეცა მიწიერი სამყარო, რომელიც მას ექვემდებარებოდა. ის მარდით აფსიდი ჰარმონია, წმინდა მაქსიმე აღმსარებლის სიტყვებით რომ თქვათ, ეშმაკის ტირანის გამსჭვალულმა სიძულვილმა და ურთიერთ დაპირისპირებამ შეცვალა. ეს მდგომარეობა აისახა როგორც ადამიანთა შორის ურთიერთობებში, ისე ცხოველთა, მცენარეთა და საერთაშორისო ბუნების არსებობის წესში. ყველაფერი დაეკმდებარა პრინციპს ბრძოლა არსებობისას, ასე რომ ღმერთსა და ადამიანს შორის გადაულახავი უცნობი გაჩნდა. ადამმა და ევამ და მათმა თავმოყრებმა დაკარგეს Thank you.